რუსეთიდან პირდაპირი ფრენების აღდგენის საკითხზე დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში კელი დეგნანმა. დეგნანისთვის გასაგებია, რატომ იწვევს ეს თემა საქართველოს მოქალაქეების შეშფოთებას. ელჩის თქმით, პირდაპირი ფრენების აღდგენა რუსეთ-საქართველოს შორის უფრო რუსებისთვისაა მომგებიანი და თუ მოსკოვში საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზება უნდათ, ოკუპაცია უნდა შეწყვიტონ. მესმის, რატომ ღელავს ქართველი ხალხი ამასთან დაკავშირებით და რატომ არის შეშფოთებული. ბოლო მონაცემები აჩვენებს, რომ რუსეთში დაახლოებით 130,000 ქართველი ცხოვრობს და უმეტესობას ორმაგი მოქალაქეობა აქვს და მას, ვისაც რუსეთის დატოვება უნდა და გასულ წელს დატოვა. პირდაპირი ავიამიმოსვლის აღდგენის შესახებ გადაწყვეტილება მეტწილად სარგებელს მოუტანს არა საქართველოს, არამედ რუსეთის მოქალაქეებს. შესაძლოა მილიონ მოქალაქეს, რომლებსაც სურთ საქართველოში ჩამოსვლა, ამიტომ გასაგებია, რატომ არის ხალხი შეშფოთებული, რატომ სურთ იცოდნენ, რა ფასის გადახდა მოუწევს საქართველოს იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი გადადგამს შემდგომ ნაბიჯებს საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზებისთვის, მაშინ როცა რუსეთი განაგრძობს საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპაციას, განაგრძობს საქართველოს მოქალაქეების დაკავებას სამხრეთ ოსეთში, აგრძელებს ზეწოლას ამ ქვეყანაზე და განაგრძობს უკრაინაზე თავდასხმას და მის დაბომბვას, ასე რომ ვფიქრობ, ქართველი ხალხის შეშფოთება სამართლიანია.